ლიმონათი ხომ არ გინდათ სანამ სიცხეში დგახართ? რა მეცი ვიყინულით, გამოგაფხიზლებთ. ლიმონათი! ლიმონათი მოგვიანებით, ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება გვაქვს. კარგი, 1 2 3. ყველა აქ არის მასწავლებელო მაიკ. ხვალ ექსკურსიაზე მივდივართ. იეი, ძალიან გვიხარია არა. საშინელებაა სიცხეში ექსკურსიები. ხო, გირჩევნიათ კაუზი გახსნათ. გავგიჟდებით ამ სიცხისგან. გვამოშვება, ყოველ დღე უფრო და უფრო გიჟდებით. ექსტრემალური ექსკურსია გვექნება ხვალ. გამოქვაბულის გამოკვლევას ვაპირებთ. არ გვაინტერესებს, ჩვენ უკვე ყველგან ვიყავით. ფეხბურთელებო, გაჩუმდით, ჩვენ გვაინტერესებს. მე კიდე გამოქვაბულში ვერ შევალ, კვლავ სრუბები მაქვს. ბოდიში არ წამოვალ, გამოქვაბულები შავ ხვრელთან ასოცირდება ჩემთვის. მეგობრებო, არ გინდათ ამ ცუდი ამბავის მერე კარგი ამბავი გითხრათ. დღეს ჩვენთან გაჭია ჩირლიდერები მოდიან სავარჯიშოდ. ფანი? ფუ! მე უკვე ვიყავი გამოქვაბულში და მოგვიწევს რომ ფანარი და თოკები წავიღოთ, რო არ დავიკარგოთ. ვა, ყოჩაღ, როგორც ჩანს ეს ახალი ჭკვიანია. ლეილა, იდეალურია შენთვის, შენსავი ჭკვიანია. მასკო, ჩირლიდერების შესახებ არაფერი არ გვაინტერესებს, ჩვენთან ერთად მაინც ვერ წამოვლენ. სამწუხაროა მასწავლებელო მაიკ, იმიტომ რომ ჩირლიდერები აქ უკვე ყოველ დღე იქნებიან სავარჯიშოდ. გამარჯობა, ჩვენ ექსკურსიაზე წამოსვლას არ ვაპირებთ. აი ეს გთხოვ ლიმონათი. კალათბურთელებო, თავი ელიტა გგონიათ თუ რატო არ მოდიხართ? ყველა მიდის, ანუ თქვენც მიდიხართ და ვინც არ წავა, საპირფარეშოებს გახეხავს ამ სახლის. არც ექსკურსიაზე მოდივართ და არც არაფრის გაწმენდას არ ვაპირებთ. ჩვენ პოპულარული თინეიჯერები ვართ, კალათბურთელები ვართ, გამოქვაბულში რა გვინდა? ო, ჯანდაბ არ მოდიან და ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? ხო, იმდენი ლაბირინთია სმაილი და მე დავიკარგებოდით. გოგოებო, ნუ ოცნებობთ ამ კალათბურთელებზე, არც შემოგხედავენ. არა გოგოებო, ეს შეყვარებულები რომ გვიკრძალავენ ამ სახლში მისვლას და ვარჯიშს არ არის ნორმალური. ხო, გგონიათ რომ შეუძლიათ გვაკონტროლონ? გოგოებო, თქვენი შეყვარებულები გიკრძალავენ, მე ზაკმა მითხრა რომ შემეძლო წასვლა. მაგარია ნასტია. ხო, შენი ზაკი ისეთი საყვარელია. კარგი გოგოებო, წავიდეთ და ვივარჯიშოთ. ხო, გოგოებო, ჩემი ზაკი ნამდვილად ყველაზე საყვარელია. ძალიან საყვარელი. კალათბურთელებო, გაგიმართლა თუ არ მიდიხართ. და შენ? არა, ჩვენ სამსახური გვაქვს. ხო, ჩვენ აქაურობა უნდა გავასუფთავოთ, სანამ წასულები იქნებიან. ჩვენ კიდევ ვარჯიში გვაქვს, ეს გამოქვაბული რაში გვჭირდება? ხო და თანვე ღამურების ძალიან მეშინია. თან იქაურობა ნესტიანი და სრიალაა. ვა, ჩვენი ჩირლიდერებიც მოვიდნენ. ნეტა რამეს თუ შეუკვეთავენ. აი ხო ხედავთ, გოგოები მოდიან, დღეს ვარჯიში გვაქვს. მასკო, ბანი ჩემზე დაელაპარაკეთ, ხო? მიდი შენ თვითონ დაელაპარაკე, მაინც არ გაბადიებენ. დაველაპარაკები და მაპატიებენ. მოგესალმებით ყველას. აი ეს სამი ლიმონათი გთხოვ. გამარჯობა მასკოტ, დღეს ვარჯიში გვაქვს. ნასტია. გოგოებო, გამარჯობა. გამარჯობა, შეიძლება მივიდეთ? ხო, რა თქმა უნდა. შეიძლება რომ ლიმონათები ჩვენ გიყიდოთ. არა, მადლობა ტიმურ, ჩვენ შეგვიძლია ვიყიდოთ. დღეს მატარებლით მიდიხართ? ხო, მაგრამ საიდან მიხვდით? იცა, აი ის მაგრად გამოიყურებით. ტიმურ, თუ შეიძლება იქით გაიწიე, სადაც შენი მეგობრები დგანან. კარგი. კიდევ ესენი, ეს კურდღლები როგორ ნერვებს მიშლიან. ნერვებს თუ გიშლიან, რამე გააკეთეთ, რომ აქ აღარ დაბრუნდნენ. უბრალოდ ნუ წუწუნებთ. კალათბურთელებო, რიგში ჩადექით. ხო, ჩვენ ვერ გვხედავთ? მოკლედ გადაწყვეტილია, ხვალ ყველანი ექსკურსიაზე მივდივართ. ფანრები და თოკები ყველამ წამოიღეთ. ხო და ვისაც ჭამა გიყვართ, არ დაგავიწყდეთ, რომ სენდვიჩები წამოიღოთ. ეს რა ლაპარაკია, ხო? ჭამა გვიყვარს. ესე იგი ხვალ გამოქვაბულში მივდივართ, საინტერესოა. ჩვენც გვაინტერესებს. რა არის მან საინტერესო? ასეთი უბედურები რატომ ვართ? გამოქვაბულში ვისთან ერთად მივდივართ? შეგიძლია ჩვენთან ერთად წამოხვიდე. ხო, წამო ფანრები და თოკები ავიღო. ხო და ლანჩი. გოგოებო, ძალიან მიხარია, რომ დღესაც მოხვედით სავარჯიშოდ. მასკოტ, ჩვენც. როგორც ჩანს, გოგოები დაკავებულები არიან. გოგოებო, კარგი, სავარჯიშო ოთახში შეგხვდებით. ჩვენთვის არც შემოუხედავთ. გოგოებო, ისე ვიღაცას თქვენთან ლაპარაკი უნდა. გამარჯობა გოგოებო, ძალიან მომენატრეთ. სერიოზულად, მერი? გვეგონა რომ როცა გაიქეცი იმ ზომბის სახლიდან, არც გიფიქრია მოგენატრებოდით თუ არა. რა გინდა მერი? შენს ადგილას ამ ჩირლიდერის ფორმას დიდი ხნის წინ გავიხდიდი. აი მერი, ხო გეუბნებოდი, არ გაბადიებენ თქო. გოგოებო, მაპატიეთ გთხოვთ მართლა, ისე მომენატრეთ, თან ჩვენი ვარჯიშები მომენატრა, იქნებ შევრიგდეთ. გოგოებო, ასეთი კეთილები რატომ ვართ? ხო, იმიტომ რომ გულუბრყვილოები ვართ, მაგრამ ყოველთვის ყველას ვპატიობთ. გოგოებო, ვიცოდი, მადლობა. კარგია, ყველაფერი მორჩა, ახლა სავარჯიშოდ წავიდეთ. ბანი საუკეთესოა! იცა მეჩვენება თუ ბაჭიები ჩვენ სახლში დაბრუნდნენ. კარგი იქნება, მათ გარეშე მოსაწყენია. გეთანხმები. მოკლედ მეგობრებო, გოგოები აქ ხშირად იქნებიან. ხო, კარგია, მართალია თავს სხვანაირად გვაჩვენებენ, მაგრამ მგონია რომ სინამდვილეში მოვწონვართ. კარგი მეგობრებო, გასაგებია, ესე იგი დიანასთან მომავალი არ მაქვს. დაკნობა კიდე ტიმურის შეყვარებულია. იქნებ ნასტიას დავცადო. ხო, ცადე, შეგიძლია. ახლა ჩვენი ურთიერთობები ცუდ მდგომარეობაშია, ამიტომ არ ვიცი რა გირჩიო. კაო ბურთელებო, პრობლემა ხომ არ გექნებათ რომ ვივარჯიშოთ? გოგოებო, რა თქმა უნდა არ გვაქვს პრობლემა. იეი, ვარჯიში! არა გოგოებო, რა თქმა უნდა არ გვაქვს პრობლემა. სად გინდათ რომ ივარჯიშოთ? აქეთ თუ მანდ? სმაილ, ზედმეტი არ მოგივიდეს. გოგოებო, შეგიძლიათ ივარჯიშოთ, ხარბები არ ვართ. მადლობა კაო ბურთელებო. G A M A R Ჯ V E B A გამარჯვება! ბანი მაგარია, ბანი საუკეთესოა. საუკეთესოები არიან. მოკლედ მეგობრებო, რადგან გამოქვებულში მივდივარ, გეგმა მოვიფიქრეთ. ყველას უნდა გავასწროთ, უფრო გასართობი იქნება. არა, ბროლასტი საშიშია. ჯიჯი, არ შეგეშინდეს, ჩემთან ერთად იქნები. თომას, სამზარეულოში მიდი და სოსისები წამოიღე, რომ სენდვიჩები გავაკეთოთ. ხო, გამოქვებულში საჭმელი დაგვჭირდება. ჯანდაბა ბიჭებო, მაშინებთ. მეგობრებო, მაცივარი სად არის? აქ ახალი ვარ. გვეკითხები მაცივარი სად არის? სამზარეულოში. მიდი მალე, სანამ სხვები აიღებენ. კარგი, მე ძალიან სწრაფი ვარ, ახლავე მოვიტან. ისე რაღაცნაირად არ მინდა რომ წამოვიდეს, ცოტა უცნაურია. ბროვასტი წამოვიდეს, ნაკლებად საშიშია, როცა ბევრნი ვართ. ჯიჯი, დაწყნარდი, ყველაფერი კარგად იქნება, ჩემთან ხარ. შოკში ვარ, ჩვენ ჩირლიდერები ვართ, ბაყაყები, ლამაზი გოგოები. ხო და მივდივართ რაღაც გამოქვაბულში. კარგი რა იქნებ, ბიჭებს შევხვდეთ. სტელა, კარგად ხარ? ბიჭებს რა უნდათ გამოქვაბულში? მე კარგ მხარეს ვუყურებ, იმიტომ რომ საშიშია. სხვათა შორის ბიჭებზე კი არა, გადარჩენაზე უნდა ვიფიქროთ ამ გამოქვაბულში. სად არის ეს მაცივარი? გომეშვებო, გამარჯობა, ხო არ იცით მაცივარი სად არის? გამარჯობა ტომას, აი აქ არის მაცივარი და აქ არის ნიჟარა. აქ გაზი ხომ არ გშია? არა, მხოლოდ სოსისების წასაღებად მოვედი. ახლავე ავიღებ და წავალ. ასე უცბად რატომ მიდიხარ? შეგვიძლია სენდვიჩი გაგიკეთოთ. ხო იქნებ ჩაი გინდა? თავი დაანებეთ ტომას, აიღე სოსისები და წადი. გამოქვაბულში შეგხვდებით. მადლობა. თუ დავიკარგებით, სენდვიჩი გაგვიყავი. ხო, ლუზერებთან ერთად არ უნდა წახვიდე, პირიქით, ჩვენთან ბაყაყებთან უნდა წამოხვიდე. კარგი, შეხვედრამდე. გოგოებო, როგორ მომწონს, ძალიან საყვარელია. ჟენია, თქვი რომ სმაილთან ერთად დაკარგვა გინდოდა გარეთ და ახლა გადაწყვიტე რომ არა? გოგოებო, რა წავიღოთ? ტკბილეული? იცი რა, ყველაფერს წავიღებთ, დავაცარიელოთ ყველაფერი. მოკლედ მეგობრებო, ეს მოწყობილობა ჩემია. ვინმეს თუ შეხება მოუნდება, ჩემთან მოუწევს მოგვარება. ჩემი ულამაზესი. ზიპ, ყველაზე ძვირიანი რაც იყო ეგ იყიდე, ეგ ხო იცი რამდენი ღირს. სულ შენ დაწყნარდი, ჩემი საკუთარი ფული დავხარჯე. აბა ზაკათ, გინდა თამაში? ზიპ, ახლა რა დროს თამაშია, გოგოები წავიდნენ და არ გამოჩენილან. ხო, ასე მთელი დღით ჯერ არასდროს არ წასულა. ზაკ, რაზე ნერვიულობ, შენ თვითონ არ უთხარი ნასტიას რომ მატარებლით წასულიყვნენ. ხო, დაბრუნდებიან, ალბათ მატარებელს ბევრი დრომია. აბა გელოდებით, ვინ მეთამაშება Mortal Kombat-ს? არავინ. ნეტა ვიცოდე სად არიან. თუ ნახევარ საათში არ დაბრუნდებიან, მათ მოსაძევნად წავალთ. ბიჭებო, მატჩა გაგიკეთეთ. ზიპ, ეს რა არის? ზიპ, მაინც იყიდე? აი ისევ დაიწყო. ზალინა, მიდი შენ ოთახში გაჩერდი. ხო, შენ გარეშეც საკმარისი პრობლემა გვაქვს. ოპა, მატჩა მიყვარს. ზიპმა თავისი მთელი ფული ამ მოწყობილობაზე დახარჯა. ზუპ, ენა ერთხელ მაინც გააჩერე. ზალინა, მარტო ჩემი ფული დავხარჯე. ზიპ, გაფუჭებული გვაქვს სახურავი და წყალი ჩამოდის, მაგას რა ფულით გავაკეთებთ? საერთოდ არ დაფიქრებულ ხარ? ზალინა, შენი ზაკატი აქ არის, მიდი და მაგას თხოვე, ხო გიყვარს? ზიპ, რა გინდა, მე რა დაგიშავე? შენ კიდე რამე ჭურჭელი დაუდე და წამოვიდეს წყალი, რა უჭირს? ზალინა, ხო გაიგონე, ჭურჭელი დაუდე, პრობლემა არ არის. ეგრე არა, არა, სისულელეა, უბრალოდ შეაკეთეთ სახურავი. მე ვინ ვარ თქვენთვის, კაცი? გოგო ვარ და ყველაფერს მე ვაკეთებ და თქვენ ოთხნი ხართ. ზალინა, დაგეხმარებოდი, მაგრამ ხო იცი, სიმაღლეების მეშინია. კარგი ზალინა, პირობას გაძლევ, ნასტია რო დაბრუნდება, მერე შევაკეთებ. რა? შემეში უბრალოდ მინდა რომ ზალინა დაწყნარდეს. მეგობრებო, ისე გოგოები ჩვენ გამო კარგად არიან. კალათბურთელებმა მიატოვეს, ჩვენ კიდე თავშესაფარი მივეცით. ჩემი აზრით ბოლო კოცნას ვიმსახურებთ. ხო, მეც ვეთანხმები ზიპს, ვიმსახურებთ. ხო, უკვე დიდი ხნის წინ უნდა ეკოცნათ. ხო, მაგრამ არ არიან თანახმა. სახურავზე უნდა იფიქროთ და არა კოცნაზე. არა, რამე უნდა მოვიფიქროთ. ხო, რამე თამაში უნდა იყოს. ხო, მართალია თამაში. რა, შენ ეს ლოტების მანქანაზე იწეხი? არა, მეგობრებო, სურვილების თამაში გვჭირდება. ხო, და სურვილები კოცნაზე უნდა იყოს და გოგოებმა უნდა წააგონ. მართალია. მაგრამ მთავარია რომ სახლში მოვიდნენ და მერე სურვილებზე ვეთამაშოთ. მოკლედ მეგობრებო, მოემზადეთ, დღეს ჩირლიდერები ჩვენაირი ზომბები გახდებიან. მანამდე კიდე ამას ვითამაშებთ. ზიპ, შეიძლება შემოგიერთდე. კარგი, მეორეზე ითამაშე. შესანიშნავი ვარჯიში იყო. გოგოებო, ხვალაც მოხვალთ? ალბათ კი. კარგი, მაშინ ხვალამდე. კარგად, ხვალამდე. კარგად. გოგოებო, წარმოგიდგენიათ, მთელი დღე აქ გავატარეთ. ჩვენი შეყვარებულები ალბათ შოკში არიან. არა უშავს, ცოტა ინერვიულონ. გოგოებო, მართლა ხვდებით მათ? ხო, სხვათა შორის კი. გოგოებო, ისე რო დავაფიქრდე მაგარია, ნამდვილ ზომებთან ერთად ხართ. ვაუ, მაგრა ჟღერს. თავიდან მეშინოდა მათი. მერი, სხვათა შორის ჩვეულებრივი თინეიჯერები არიან, უბრალოდ კანის ფერი აქვთ ოდნავ განსხვავებული. ხო, გინდა რომ გაგაცნოთ ნორმალურად ამჯერად. სერიოზულად? შეიძლება წამოვიდე? რა თქმა უნდა, ერთი ბიჭია, რომელიც თავისუფალია. მერი გთხოვ, ზუპთან ერთად იყავი, რომ თავი დამანებოს საბოლოოდ. ზუპი, რა სახელია? ხო, მერი ზუპი, საყვარელია, კეთილი და კარგი ბიჭია. აბა გოგოებო, წავედით? მერი, მოდიხარ? რა თქმა უნდა. კარგად, კარგად მასკოტ. გოგოებო, კარგად, ხვალამდე. ხვალამდე. მშვენიერი დღე იყო. მთავარია რომ ბიჭებთან არ ვიჩხუბოთ. არ ვიჩხუბებთ, ვეტყვით რამდენადაც მოგვენატრნენ. არა უშავს გოგოებო, ზაკს რაღაცეებს ვეტყვი და დაძნება. ჩვენ არსად არ გაგიშვებთ. სად არის ჩვენი მანქანა? ჯანდაბა კალათბურთელებო, რა პრობლემა გაქვთ? სულ გაგიჟდით? სხვათა შორის ეს გოგოების მანქანაა და ასე ნუ ექცევით. ისე ჩვენი მანქანაც გოგო არის. სად არის ჩემი წითელი სილამაზე? მისმინეთ ბიჭებო, ეს შეკითხვა არის ზიპისთვის და ზაკატისთვის, ჩვენთვის არა. და ვცდილობთ რომ არ გაგუშვათ უკან, გაგვატარეთ. ფეხბურთელებო, რა თქმა უნდა არ გაუშვათ. სად არის მათი მანქანა? ხო და თქვენს კალიებს უთხარით, რომ ბიჭებს დაუბრუნონ მანქანები, გასაგებია? აა, ფეხბურთელებო, რა კარგი მხარდამჭერი გუნდი გყავთ. მისმინეთ ლეილა და იანა, თქვენ წადით და უთხარით იმ კალიებს, რომ დააბრუნონ მანქანა. ხო, ახლა უნდა წავიდეთ, კარგად. მგონი ამ მანქანას ვერასდროს დავიბრუნებ. ბიჭებო, არ იტიროთ. უბრალოდ გვითხარეთ და ჩვენ დაგეხმარებით. ხო, ნებისმიერ ზომს გავუმკლავდებით თქვენი მანქანისთვის. კარგად, გოგოებო, ხვალ მოდით. ხვალ მენიუში ახალი საჭმელი გვექნება, შემწვარი კრევეტები. ნუ ეძახით. ეგენი არიან კრევეტები. ბიჭებო, დახმარება ხომ არ გინდათ? რა იყოთ, გვითხარით? გოგოებო, ბიჭებს ვეტყვით, რომ ძალიან დამღლელი დღე გვქონდა და საშინლად დაღლილები ვართ. ხო, და ვეტყვით, რომ აღარ მოხდება. ზუპი კეთილი მაინც არის? კი, ძალიან. აი, კაი, გონეთ გოგოები მოვიდნენ, ხო გეუბნებოდით? ძლივს მოვიდნენ. უნდა ვკითხო ნასტიას, ამდენი ხანი სად იყვნენ? კარგი, დაწყნარდით. გამარჯობა ბიჭებო, მოვედით. ისეთი რთული ვარჯიში გვქონდა. ზაკ, არ უნდა შემეგებო? გამარჯობა. ვინც არ იცით, ეს მერია. ხო, მერი დაგვიბრუნდა, მაგარია. ისე ჩვენ ერთმანეთს ვიცნობთ. ერთმანეთს იცნობთ? ეგ როგორ? ხო, გოგოებო, უკვე სადღაც შევხვდით. რატომ სხეთ ხართ წრეში? რამე ხომ არ თამაშობთ? არა, ახლა ვაპირებთ თამაშის დაწყებას. თქვენ მოსვლას ველოდებოდით. არ გინდათ სურვილებზე ვითამაშოთ. თუ ლაშები ხართ. სიმართლე რომ ვთქვათ, ეგ თამაში მოდაში აღარ არის, ძალიან ბევრჯერ ვითამაშეთ. ხო, რაღაც 20 ჯერ მაინც. გოგოებო, ჩუმად, ეს არ არის შემთხვევითი. რა ხდება? მოკლედ გოგოებო, ჩვენ აღარ გენდობით. ჩვენ გვინდა რომ სურვილებზე ვითამაშოთ. ხო, კოცნის სურვილებზე. თანახმა ხართ? რას გულისხმობთ არ გვენდობით? ჯანდაბა ზაკატ, ხომ ვისაუბრეთ კოცნაზე? გოგოებო, მე პრობლემა არ მაქვს ვითამაშოთ. შეიძლება ამაში მონაწილეობა არ მივიღო? გოგოებო, ან ეთამაშებით ჩემს ძმებს, ან წახვალთ აქედან. ზიპ? სალინა სიმართლეს გეუბნებათ, ან ვთამაშობთ, ან ჩვენ შორის ყველაფერი მორჩა. გასაგებია, ეს ყველაფერი მატარებლის გამო ხდება, არა? უნდა განვიხილოთ, გოგოებო. არ დაგთანხმდებიან ზაკატ, ხომ გითხრა რომ კნოპა შენი ღირსი არ არის? არა, ახლავე ყველაფერს ვნახავთ. გოგოებო, რის გაკეთებას ცდილობენ? ზიპთან მხოლოდ ერთი კოცნა დამრჩა. მე ზაკატთან სამი, მაგრამ მათთან ყოფნა თუ გვინდა უნდა დავთანხმდეთ. ჯანდაბა, როგორი საშიშია. მერი, გეგონა რომ აქ ყველაფერი ადვილად იყო? კარგი, მოკლედ ეს ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს. ახლა უნდა გავიდეთ და გადავწყვიტოთ ვითამაშოთ თუ არა. კარგი, სანამ შევხვდებით, უნდა დაგემშვიდობოთ. კარგად. არ ვიცი, წავიდეთ და იქ გადავწყვიტოთ. მე პრობლემა არ მაქვს.